საკითხი ზედმეტად გადახდილ თანხას ყველა ბიზნესმენი უკან შეუფერხებლად მიიღებს. ქართულ ბაზარზე ოპერირებას წამყვანი იურიდიული კომპანია HBSS იწყებს. ის ერისთავის იურიდიულ კომპანიასთან ერთად კლიენტებს იურიდიული მომსახურებისა და ბიზნესის დაგეგმარების შესახებ კონსულტაციას გაუწევს. მსოფლიოს წამყვანი იურიდიული კომპანია საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებსა და საინვესტიციო ჯგუფებს საქართველოში პარტნიორების შერჩევასა და მათთან ურთიერთობების დამყარებაში დაეხმარება. ერისთავის იურიდიულ ჯგუფსა და HBSS თანამშრომლობის მემორანდუმი 2010 წელს ატლანტაში გაფორმდა. ეს ქართულ-ამერიკული სამართლებრივი ბიზნეს თანამშრომლობის პირველი შემთხვევაა. ეს ისეთი სფეროა, ინტელექტუალური შრომა და ამ შემთხვევაში სამართლებრივ ნაწილში, სადაც ნებისმიერი იმპორტი შეიძლება ითქვათ, რომ ცალსახად დადებითია. იმიტომ რომ ეს არის თანამშრომლობა ერთ-ერთ მნიშვნელოვან და მსოფლიოში კარგად ცნობილ კომპანიასთან და ასეთი კომპანიების შემოსვლა ქართულ ბაზარზე, ამ შემთხვევაში გულისხმობ ბუნებრივია ინტელექტუალურ ბაზარს, ძალიან წაადგება ბევრი მიმართულებით. ერთი ექსპერტიზის ამაღლების კუთხით, მეორე საერთაშორისო ინვესტორების მოზიდვის კუთხით და მთლიანობაში ეს არის ის ჯაჭვი, რომელსაც ერთ კომპანიას მეორე შემოყავს, მეორეს მესამე და ასევე ფართოვდება ის პორტფელი, რომელიც საბოლოო ჯამში თითოეული ჩვენი თანამოქალაქის კეთილდღეობაზე უნდა აისახოს. ეს რა თქმა უნდა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ეს ერთგვარი მესიჯია ინვესტორებისთვის, ვინაიდან ესეთი ცნობილი იურიდიული კომპანიის არსებობა ბაზარზე გარკვეულ, ასე ვთქვათ, გარანტიებს ნიშნავს და დაცვის ერთ-ერთ მექანიზმს. მნიშვნელოვანია, რომ ამგვარი თანამშრომლობა საქართველოსა და ამერიკას შორის პირველი და უნიკალური პრეცედენტია. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ საშუალება გვაქვს საქართველოში ინვესტიციების მოზიდვა შევუწყოთ ხელი და უცხოელ ბიზნესმენებს ქართველი პარტნიორების მოზიდვაში დავეხმაროთ. იმედი მაქვს, ჩვენი საქმიანობა საქართველოში შედეგიანი იქნება.